დიდი მადლობა ბატონო პრეზიდენტო, ქალბატონებო და ბატონებო. მეც მინდა გამოხატო სუხარება გუშინდელ ფაქტთან დაკავშირებით და ვფიქრობ, მიუხედავად კაცობრიობისთვის საერთაშორისო ძალების ძალისხმევისა, ევროპის ერთიანობა და ის ფასეულობები, რომელზეც ჩვენ დღეს ამ დარბაზში ვსაუბრობთ, მის გაძლიერება საფრთხე არ შეექმნება და ვფიქრობ, რომ ის ფასეულობები გაძლიერდება კიდევ უფრო მეტად, მიუხედავად იმ საფრთხეებისა, რომელიც გლობალურია და არსებობს. მე მოხარული ვარ, რომ ამ მაღალი ტრიბუნიდან კვლავ მაქვს თქვენთვის მომართვის საშუალება საქართველოს მთავრობის სახელით. მახსოვს ზუსტად 3 წლის წინ, მარტის ბოლო იყო ამავე დროს, როდესაც ჩვენ საუბრობდით ადგილობრივი თვითმმართველობის ძირეული რეფორმების ამბიციური გეგმის შესახებ. და მახსოვს კონგრესის მხრიდან იყო 20-მდე შეკითხვა, რომელშიც იყო ძირითადად სკეპტიკური დამოკიდებულება და იგრძნობოდა გარკვეული სკეპტიციზმი, რადგან მაშინ იყო გარკვეული არასტაბილურობა ქართულ მუნიციპალიტეტებში, პოლიტიკური, ადმინისტრაციული არასტაბილურობა. თუმცა ამ სამმა წელმა, ვფიქრობ, ყველა კითხვა მოხსნა და განვიწლებში არამარტო სიტყვით, არამედ საქმით გავეცით პასუხი. და ახლა ყველასთვის ნათელია, რომ საქართველო ურყევად მიიწევს წინ დეცენტრალიზაციის გზით ადგილებზე დემოკრატიული მექანიზმების დასამკვიდრებლად. მოგეხსენებათ, რომ საქართველოში, ისევე როგორც აღმოსავლეთ ევროპის სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, ადგილობრივი თვითმმართველობის ტრადიცია გაწყვიტა კომუნისტური ტოტალიტარიზმის 70-იან წლიანმა ბატონობამ და დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ჩვენ გვიწევს დემოკრატიის მექანიზმების არამხოლოდ ხელახლა აწყობა, არამედ ბრძოლა მართვის ძველი ცენტრალიზებული სისტემის დასაშლელად და მისი ტრანსფორმაცია თანამედროვე და გამჭვირვალე მოსახლეობის ინტერესების გამომხატველ ადგილობრივ ხელისუფლებად. ამ მიმართულებით უმნიშვნელოვანესი იყო ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმის ის ეტაპი, რომელიც 2013 წელს დაიწყო. მართველობით სისტემისა და ფინანსების ეტაპობრივი დეცენტრალიზაციისკენ მიმართული ამ რეფორმის დასაწყისში ძალზე სასარგებლო იყო ევროპის საბჭოს ადგილობრივი და რეგიონული ხელისუფლების კონგრესის 2013 წლის მარტის რეკომენდაციები, რომლებმაც ჩვენს მიერ ძირითად მიმართულების დასახვისთვის გზამკვლევის როლი შეასრულეს. მინდა გამოხატო განსაკუთრებული კმაყოფილება კონგრესის მიმართ, რადგან ეს თანამშრომლობა, კონკრეტული პრაქტიკული გამოცდილების გაზიარება უაღრესად მნიშვნელოვანია ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმის წარმატებისთვის. საწყის ეტაპზე უმთავრესი ამოცანა იყო რეფორმისათვის საჭირო საკანონმდებლო ბაზის შექმნა. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო, რომელიც მთავრობაში ამ რეფორმის გატარებაზე პასუხისგებელი უწყება, არასამთავრობო სექტორის მაღალი ჩართულობით, მუნიციპალიტეტების აქტიურობით, მოამზადა და 2014 წელს საქართველოს პარლამენტმა მიიღო ახალი კანონი, ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი. ამით ადგილობრივი თვითმმართველობის სფეროში მოქმედი სხვადასხვა კანონების ერთ აქტში თავმოყრის გარდა, დეცენტრალიზაციის, სუბსიდიარობისა და მართვის ეფექტიანობის პრინციპების გათვალისწინებით საკანონმდებლო საფუძველი შეექმნა ადგილებზე ეფექტიანი მართველობის სისტემის ჩამოყალიბებას. ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსზე მუშაობისას შეუფასებელი დახმარებისთვის მინდა განსაკუთრებული მადლიერება გამოხატო ევროპის საბჭოს ადგილობრივი და რეგიონული დემოკრატიისა და კარგი მართველობის დეპარტამენტის მიმართ. 2 წლის შემდეგ პოსტმონიტორინგის ვიზიტის ანგარიში კონგრესის ექსპერტებმა აღნიშნეს ახალი კანონის ბევრი ღირსება. მაგალითად ის, რომ თვითმმართველობის კოდექსი ძალიან დეტალურად და თანმიმდევრულად განსაზღვრავს მუნიციპალურ ორგანოებზე სახელმწიფო ზედამხედველობის კონცეფციას, წესებსა და პრინციპებს. ჩვენ მკაფიოდ გავწერეთ, თუ როგორ უნდა მოხდეს ადგილობრივი ორგანოების მიერ მიღებული აქტების კანონმდებლობასა და კონსტიტუციის ნორმებთან შესაბამისობის დადგენა. ასევე მათთვის დელეგირებული ფუნქციების განხორციელებაზე ზედამხედველობა. იმდაგვარად, რომ ის პროპორციაში იყოს იმ ინტერესების მნიშვნელობასთან, რომელთა დაცვაც არის განზრახული. დემოკრატიის მექანიზმების დახვეწის მიმართულებით განხორციელდა სხვა ცვლილებებიც. შეუცვალეთ თვითმმართველობის შიდა ინსტიტუციური მოწყობის სისტემა. გაუზარდეთ მუნიციპალური საბჭოს უფლებამოსილება და მკაფიოდ გაუმიჯნეთ წარმომადგენლობითი და აღმასრულებელი ორგანოების ფუნქციები. მუნიციპალურ საბჭოებში გაიზარდა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლობა, ხოლო ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების შეყვალის შესაძლებლობის გასაუმჯობესებლად პროპორციულ არჩევნებში ბარიერი შემცირდა 4%-მდე. ადგილობრივი თვითმმართველობის ევროპული ქარტიის პრინციპების გათვალისწინებით კოდექსი დეტალურად განისაზღვრა თვითმმართველი ერთეულის შექმნისა და გაუქმების, მისი ადმინისტრაციული ცენტრის დადგენის და ადმინისტრაციული საზღვრების შეცვლის პროცესში ადგილობრივ ხელისუფლებასთან და მოსახლეობასთან კონსულტაციის გავლის წესები და პროცედურები. ამ პროცედურების დაცვით დაიწყო ადმინისტრაციული ტერიტორიული რეფორმის პირველი ეტაპი, როდესაც არსებულ 5 თვითმმართველ ქალაქს 2014 წლიდან კიდევ 7 შეემატა. ეს პროცესი გამჭვირვალეთ და გეგმაზომიერად წარიმართა და ამჟამად შემდგომი ადმინისტრაციული ტერიტორიული ცვლილების გეგმებზე მუშაობთ.
2013 წელს კონგრესმა მოგცა რეკომენდაცია, რომ დედაქალაქის გამოცდილების გათვალისწინებით, სადაც მერი 2010 წლიდან პირდაპირი წესით აირჩეოდა, განგვეხილა მერების პირდაპირი არჩევის საკითხი. Ჩვენ გადავდგით უფრო კარდინალური ნაბიჯი მუნიციპალიტეტების დამოუკიდებლობის ხარისხის გაზდის მიმართულებით და არა მარტო ქალაქის მერების, არამედ აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტის პირველი პირი 2014 წლიდან აირჩევა საყოველთაო და პირდაპირი არჩევნების გზით. 2014 წლის ადგილობრივი არჩევნები ჩატარდა არსებითად გაუმჯობესებულ საარჩევნო კანონმდებლობის პირობებში, შვიდ გარემოსა და დემოკრატიული პრინციპების დაცვით. მერებისა და გამგებლების არჩევნების პირველი ტურისთვის დადგენილი 50%-იანი ბარიერი კანდიდატებმა ბევრ ოლქში ვერ გადალახეს და საჭირო გახდა მეორე ტურის გამართვა. ეს უპრეცედენტო შემთხვევა იყო ჩვენი ქვეყნის არჩევნების ისტორიაში და ამ ფაქტმა დაადასტურა ხელისუფლების დაპირების შესრულება, რომ წინამორბედისაგან განსხვავებით სახელისუფლო რესურსები საარჩევნოდ აღარ იქნება გამოყენებული. Amit გაიზარდა მოსახლეობის ნდობა არჩევნების პროცესის კანონიერებისა და შედეგების სამართლიანობის მიმართ. Მადლიერები ვართ, რომ ევროპის საბჭო ხედავს და დადებითად აფასებს დეცენტრალიზაციის მიმართულებით ჩვენს მიერ გადადგმულ ნაბიჯებს, რისთვისაც ძალზე სასარგებლოა პოსტმონიტორინგის ჩატარება. Მინდა შეგახსენოთ, რომ როდესაც დაისვა პოსტმონიტორინგის ჩატარების საკითხი, საქართველომ მიესალმა ამ ფორმატის შემოღებას. Ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს ძალზე მნიშვნელოვანია ცვლილების გზაზე, დგომი ახალგაზრდა დემოკრატიებისათვის. Ათა დისკუსიისა და თქვენგან რეკომენდაციის მიღების გზით საჭიროებისას დროულად მოხდეს კორექტირება მეტად ვიღოთ დაზღვეული შეცდომებისგან. 2015 წელს პოსტმონიტორინგის დოკუმენტში კონგრესის მოხსენებლებმა ხაზი გაუსვეს იმ ფაქტს, რომ მათ დაინახეს საქართველოს თავრობის რეალური პოლიტიკური ნება, შესრულდეს კონგრესის რეკომენდაცია ადგილობრივი და რეგიონალური დემოკრატიის შესახებ. Ჩვენ გსურს მივახციოთ იმას, რომ ადგილობრივ მთავრობებსა და ცენტრალურ ხელისუფლებას შორის ურთიერთობა პარტნიორულ თანამშრომლობას დაეფუძნოს. ეს განსაკუთრებით ეხება ცენტრალური ხელისუფლების ორგანოებიდან მათთან ყველაზე ახლოს, რეგიონის დონეზე მყოფ გუბერნატორების ინსტიტუტს. გავითვალისწინეთ რა კონგრესის რეკომენდაცია, რომ საჭიროა რეგიონული განვითარებისკენ მიმართული ძალისხმევის გაგრძელება, აგრეთვე ევროკავშირთან ხელმოწერილი ასოცირების ხელშეკრულებით შექმნილი პერსპექტივები, ჩვენ გადავდგით ნაბიჯები რეგიონული განვითარების დაგეგმვისა და პოლიტიკის განსაზღვრაში ადგილობრივი ხელისუფლების მონაწილეობის ინსტიტუციური მექანიზმების შექმნისაკენ. Რეგიონულ დონეზე გუბერნატორისა და ადგილობრივი მთავრობის ორგანოების ხელმძღვანელ პირთა მონაწილეობით შეიქმნა ახალი ინსტიტუციური მექანიზმი სამხარეო საკონსულტაციო საბჭოები, რომლებიც განიხილავენ და რეგიონული განვითარების დაგეგმვის საკითხებს და რეგიონული მასშტაბის პროექტებს. ასეთი მექანიზმით ადგილობრივ თვითმმართველობას მიესა შესაძლებლობა ზემოქმედება მოახდინოს ცენტრალურ ხელისუფლებაზე, რათან უზრუნველყოს საკუთარ ინტერესების გათვალისწინება ქვეყნის რეგიონული განვითარების პროცესში. გავიზიარეთ რა კონგრესის რეკომენდაცია, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების საკუთარი ფინანსური რესურსების მიღების შესაძლებლობა ყველა საშუალებით, მათ შორის საგადასახადო ბაზის გაფართოვების მეშვეობით უნდა გაუმჯობესდეს, ჩვენ გადავდგით პირველი ნაბიჯი ფისკალური დეცენტრალიზაციის, მუნიციპალიტეტების საგადასახადო ბაზის გაფართოვებისა და ადგილობრივი ბიუჯეტების საკუთარი შემოსავლებით უზრუნველყოფის მიმართულებით. Კერძოდ, იქამდე მხოლოდ ქონების გადასახადი რჩებოდა მუნიციპალიტეტებში, ხოლო 2016 წლის 1 იანვრიდან საშემოსავლო გადასახადი ცალკეული სახეები სრულად ირიცხება მუნიციპალურ ბიუჯეტებში, რაც მთლიანად ქვეყანაში მობილიზებული საშემოსავლო გადასახადის 15%-ზე მეტია. ამასთანავე ინტენსიურად მუშაობთ, რომ 2017 წლიდან კიდევ უფრო მნიშვნელოვნად გაფართოვდეს ადგილობრივი ბიუჯეტების საგადასახადო შემოსავლების ბაზა და გაუმჯობესდეს ფინანსური გათანაბრების პროცედურა. Postmonitoring-ის დოკუმენტში მოცემული იყო რეკომენდაცია, რომ განხორციელებულიყო აუცილებელი მოკლევადიანი ღონისძიებები ადგილობრივი თვითმმართველობის ფინანსური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად და დასახული იყო ამოცანა, რომ გამოყოფილიყო დამატებითი რესურსები ადგილობრივი თვითმმართველობებისათვის ტრანსპარენტული სახით. მოგახსენებთ, რომ მუნიციპალური ბიუჯეტების მნიშვნელოვან კომპონენტს შეადგენს კაპიტალური გრანტები, რომელიც ძირითადად გაიცემა რეგიონული განვითარების ფონდიდან კონკრეტული პროექტების თანადასაფინანსებლად. Სამი წლის წინ, როდესაც მე ამ ტრიბუნიდან ვსაუბრობდი, არ არსებობდა ამ ფონდის რაიმე რეგულაციები. Თანხების ხარჯვა არ ჰქონდა, ხარჯვას არ ჰქონდა რაიმე გეგმაზომიერება და მხოლოდ ცენტრალური ხელისუფლების მოსაზრებებზე იყო დამოკიდებული. Ჩვენ დავიწყეთ ტრანსპარენტული სისტემის შექმნა, რომელიც უზრუნველყოფს მუნიციპალიტეტის საჭიროებებისა და მოსაზრებების აუცილებელ გათვალისწინებას. მთავრობამ დაამტკიცა ფონდიდან დასაფინანსებელი პროექტების შერჩევის პროცედურები და კრიტერიუმები. Შემოღებული იქნა დემოკრატიული პროცედურა, როდესაც ფონდში წარმოდგენილი ინფრასტრუქტურული პროექტი ჯერ მუნიციპალურმა საბჭომ უნდა მოიწონოს და მხოლოდ ამის შემდეგ შეაფასებს მის ტექნიკურ მხარეს სამინისტროს შემდგომი თანადაფინანსებისთვის. Მუნიციპალური საბჭოდან მთლიანად მუნიციპალიტეტი ახდენს პროექტების შეფასებას და მისი კრიტერიუმების განსაზღვრას და პრიორიტიზებას. Რეგიონული განვითარების სფეროში ევროპის კავშირთან დადებული ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულების სულისკვეთებიდან გამომდინარე,
2015 წლიდან ფონდში მუნიციპალიტეტების მიერ წარმოდგენილი პროექტების დაფინანსების აუცილებელი წინაპირობა გახდა მათი ასახვა რეგიონის სოციალ-ეკონომიკური განვითარების სტრატეგიის სამწლიან სამოქმედო გეგმაში. ხოლო თავად ამ გეგმის შემუშავება ხდება რეგიონულ საკონსულტაციო საბჭოებში, რომელთა შემადგენლობაში შედიან მერები, მუნიციპალური საბჭოს თავმჯდომარეები და მათი მოადგილეები. ეს ხდება მთავრობის მიერ შარშან დამტკიცებულ სახელმწიფო ხელმძღვანელოში მკაფიოდ გაწეული პროცედურების მიხედვით. ამით ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა საპროექტო წინადადების შერჩევა გაცილებით უფრო ობიექტური და სტრატეგიებით გათვალისწინებული ამოცანების განხორციელებაზე. მიზანმიმართული გაგვეხადა. Და იმავდროულად გაგვეზარდა სახელმწიფოსა და მუნიციპალიტეტების მიერ დასახული გეგმების კოორდინირებულობა, მათი გამჭვირვალობა და მათი შემუშავებაში საზოგადოების ჩართულობის შესაძლებლობები. ჩვენი ამოცანაა, რომ ერთის მხრივ შევასრულოთ ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები მრავალდონიანი მართველობის გაძლიერებისა და ადგილობრივი დაინტერესებული მხარეების ჩართულობის ინტენსიფიკაციის თაობაზე. მეორე მხრივ ამ პროცესში დაუვიცხოთ ადგილობრივი თვითმმართველობის ევროპული ქარტიის პრინციპები, ხელი შეუწყოთ მუნიციპალიტეტის ავტონომიურობის გაზრდას. ამდენად ამ სისტემის ამუშავების შედეგად მუნიციპალიტეტებს თავად ექნებათ საკმარისი საკუთარი სახსრები მცირე ინფრასტრუქტურული პროექტების გასახორციელებლად, ხოლო რეგიონული ფონდის სახსრები დაიხარჯება მსხვილი და ინტერმუნიციპალური პროექტების თანადაფინანსებისათვის. კონგრესის 2013 წლის რეკომენდაციებში გამოხატული იყო წუხილი იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი დარგობრივი კანონები ზოგჯერ წინააღმდეგობაშია თვითმმართველობის ძირითად ორგანულ კანონთან. პოსტმონიტორინგის რეკომენდაციებში კი აგრეთვე მოიაზრებოდა ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოთა კომპეტენციების უფრო ზუსტი განსაზღვრა, სახსრების უფრო სწორად და რელევანტურად გამოყოფის მიზნით. ახალი კოდექსით ნათლად გაიმიჯნა უფლებამოსილებები ხელისუფლების სხვადასხვა დონეებს შორის. კაფიოდ განისაზღვრა მუნიციპალიტეტების მიერ ექსკლუზიური უფლებამოსილებების განხორციელების დამოუკიდებლობის გარანტიები და ასევე დელეგირების წესები და პირობები. ამ ახალი კანონით გაფართოვდა მუნიციპალიტეტის საკუთარი კომპეტენციები და დაემატა ისეთი სფეროები, როგორიც არის წყალმარაგება, ადგილობრივი მნიშვნელობის ბუნებრივი რესურსების მართვა, უსახკაროები პირების თავშესაფრით უზრუნველყოფა და ასე შემდეგ. ამჟამად მიმდინარეობს ინტენსიური მუშაობა კიდევ უფრო მეტი უფლებამოსილებების ცენტრიდან მუნიციპალიტეტებისათვის დელეგირების მიმართულებით, რომელიც ითვალისწინებს ადგილობრივი თვითმმართველობის ევროპულ ქარტიასთან და ახალ კოდექსთან დარგობრივი კანონმდებლობის ჰარმონიზაციას. ამ მიზნით შევიდა ცვლილება 20 მეტ კანონში, ხოლო ამჟამად მომზადებულია ცვლილებები 170-მდე დარგობრივი კანონში, რომლებიც უახლოეს დღეებში სამთავრობო განხილვის შემდგომ გადაინაცვლეს პარლამენტში განსახილველად. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი პროცესი. მრავალი წლის განმავლობაში იდგა ამ ჰარმონიზაციის თემა. დეცენტრალიზაციის კუთხით, რადგან თვითმმართველობის კოდექსთან კანონმდებლობის ჰარმონიზაცია ხშირ შემთხვევაში არის არა ტექნიკური შესაბამისობის უზრუნველყოფა, არამედ სექტორული და დარგობრივი დეცენტრალიზაციის პროცესის გააზრება საჭიროებს და პოლიტიკის შემუშავებას ითვალისწინებს. შედეგად, უახლოესი 2-3 წლის განმავლობაში ეტაპობრივად მოხდება ცალკეული უფლებამოსილების დელეგირება მუნიციპალიტეტისთვის საშუალო განათლების, კულტურის, სოციალურ და სხვა სფეროებში. რეფორმის დაწყებისას მუნიციპალური მართველობის ეფექტურობის ანალიზმა გვიჩვენა, რომ ძალზე აქტუალურია ადამიანური რესურსების მართვის სრულყოფის საკითხი და მუნიციპალურ მოხელეთა კომპეტენტურობის დონის გაუმჯობესება. ამ მიმართულებით სახელმწიფო სისტემური ხედვა არ გააჩნდა. 2014-15 წლებში დაინერგა მუნიციპალიტეტებში საჯარო მოხელეთა მიღებისა და შეფასების ახალი პროცედურები, რომლებმაც უფრო ობიექტური გახადა ეს პროცესი. ეს ცვლილებები ხორციელდება მთლიანად საჯარო სექტორის რეფორმირების პროცესში. უკვე მიღებული ახალი კანონი საჯარო სამსახურის შესახებ, რომელიც ძალაში შევა 2017 წლიდან და კიდევ უფრო დაიხვეწება საჯარო მართველობის სისტემა. მთავრობა მოიწონა ადგილობრივი თვითმმართველობის საჯარო მოსამსახურეთა უწყვეტი სწავლების სისტემის კონცეფცია და მისი განხორციელების გეგმა. მოსამსახურეების გადამზადებისა და კვალიფიკაციის ამაღლების ხელშეწყობის მექანიზმი თავად თვითმმართველობის კოდექსში ჩავდეთ. მაგალითად, მუნიციპალიტეტი ვალდებულია შრომის ანაზღაურებისთვის გათვალისწინებული საბიუჯეტო ასიგნეების საერთო მოცულობის არანაკლებ 1% ამ მიზნით დახარჯოს. ეს სახსრები დონორებისგან მოზიდულ თანხებთან ერთად გამოყენებული იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის უწყვეტი სწავლების სისტემის ფუნქციონერების უზრუნველსაყოფად. კვალიფიციური კადრების მუნიციპალურ ორგანოებში სამუშაოდ მოსაზიდად საჭირო ანაზღაურების სისტემის სტიმულირება. ამიტომ გაოფართოვეთ მუნიციპალიტეტის ავტონომიურობა ამ საკითხში და ადგილობრივი მოსამსახურეთა სახელფასო განაკვეთების ოდენობას ახლა უკვე თავად მუნიციპალიტეტი განსაზღვრავს, რაც მანამდე პრეზიდენტის უფლებამოსილებაში შედიოდა. ქალბატონებო და ბატონებო, სულ თქვენს წინაშე კიდევ ერთხელ დავადასტურო, რომ საქართველოს მთავრობას გააჩნია ურყევი პოლიტიკური ნება, გააგრძელოს და ბოლომდე მიიყვანოს დეცენტრალიზაციისა და ადგილობრივი თვითმმართველობის დემოკრატიზაციის პროცესი. ამ მხრივ ჩვენთვის დიდი სტიმული იყო ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების გაფორმება. პოსტმონიტორინგის დოკუმენტში მოცემულია მნიშვნელოვანი რეკომენდაცია, რომ საქართველო 2017 წელს შეუერთეს ქარტიის მეოთხე მუხლის მეექვსე პუნქტს და მეცხრე მუხლის მეექვსე პუნქტს. საქართველოს მთავრობაში უკვე დაიწყო შესაბამის სამართლებრივი პროცედურები, რომ შეუერთდეთ ამ პუნქტებს. ჩვენ უნდა დავაყენოთ, ჩვენ უკვე დავაყენეთ ეს საკითხი მთავრობის წინაშე და ფიქრობთ, რომ წელსვე დავასრულებთ პროცესს. ქარტიის სრულ ძირითადი მუხლების რატიფიცირებით.
რაც შეეხება ქვეყნის კონსტიტუციაში სუბსიდიარობის პრინციპის ასახვის თაობაზე კონგრესის რეკომენდაციის შესრულებას, ეს საკითხი განიხილება მსხვილი საკონსტიტუციო ცვლილებების პაკეტში. Parlamentul și Şecnelima Saconstituțiu Comisia în procesul de asrulă vermoastră, dar Saconstituțiu Cunelie Vzăr Gelova, Parlamentul și Ahal Șemat Gelova Smouțeus, Romelisat Smouțeuba Uriesa Stexumeițului Octombrie și Aircius. Casul Cels, Adgilobrui Helisuple, Bisacme, și Bocalaketa Monațiile Obistaubaze, Europis, Tutpartul Obis Carti, Izdamate, Biti Opis Principe, Bisgatuale Sinebit, Samucalako Sectorul Chartul Obis, Momzada de Parlament, Badam Tisac, Anoni, Tutpartul Obis și Bocalaketa Monațiile Obistaubaze, Biti Forma Bisescrem, Telitaui, Tutpartul Obis Codex. Arsebita ce este la tutpartul obisnuit codexis. Și să vă amintiți tăuii, când își asigură mukala câte monatile obisnuit forme obisnuit gamuk, ele obisnuit procedură bilogoritare. Dașachle obisnuit saier tu creba. Municipalitatea de samukala cum ce vrea să apucă. Petiția, dașe șemdec. Bravo ali forma. Am jumat samukala cu sazuga doi obisnuit organizație pentru nertat. Mușa opt, mis implementația zidă municipalitatea de mușa obași mukala câte monatile obisnuit cu adesea forme obisnuit danerguase. Casul cel se Europa să apucă. Adgilu brui de regiunul cheli suplimente de congresan. Sacartolos taurobis mier. Samkule obisnuit cel mai ușor Chuan ganuat schadet. Am jumat sacartolos ca unde vreau să iasă cu lea în principi. Romelsa situația este nepsat globului tutpartul obisnuit Europului cartiz, damate biti ochmi. Uahlo este momentul și dau iscrept samarhevului procedură amsa gătând de căușire bitat, imistuis rom și uverte tad globului tutpartul obisnuit Europului cartiz, damate biti ochs. Tasa srul, Sakartvelos cheli suplebisa de kartveli khalkhis sakhelit minda madloba gadauhado Europis sabchos, Sakartveloshi adgilobruli demokratiis ganvitarebis sakmes shetaeli tsvlilistvis, akve aghrishnav, ro Sakartvelos cheli supleba qovltvis quradghebis usmes Europis sabchos rekomendatsiebs da gamokhatos mzatqopulas, mati sruli da drouli shesrulebis mimartulebit. Am khriv mishnolonat migvachnia postmonitoringis etapze dgomareobis shepaseba da gamotkot imets, rom am kar gamotsdileba sva sakhmtsipoebis gaiazreben da gaiziareben. Europa stă Sakartvelo integrației gzaze, ce în adgilobrui de regiunul Helisuplepa de Congresi Taradgomis, Didi Medigoaus. Balot curat de